დღევანდელ საქართველოს რეალობა გვაჩვენებს, რომ დრო არის დასრულდეს ერთპიროვნული, ერთპარტიული მართველობა და ძალაუფლება გადაეცეს ხალხს. დღევანდელი რეალობა, რაც ხდება კვირების განმავლობაში აქციებზე, ოპოზიციაში ჯერ ვერც გამოინახება ლიდერი, რომელიც იქნება სუფთა და ხალხზე ორიენტირებული, რომელსაც არ გააჩნია პირადი ინტერესები, რომელსაც არ მართავს ოლიგარქები და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი ვერასოდეს ვერ შექმნიან მუხტს, რაც არ უნდა ეცადონ. და ის ახალგაზრდები, რომლებიც ცდილობენ რაღაცის შეცვლას, თქვენ უკვე იცით, რომ ჩვენ ყოველთვის გთავაზობთ გამოსავალს, რეალურ გამოსავალს, რომელიც რეალურ შედეგს დაგვიდებს. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, როგორ შეიძლება ეს კანონი და ბევრი სხვა პრობლემები გადაეჭას უკვე არჩევნებამდე და მოკლედ ამას წარმოგიდგენთ. უპრეცედენტო საპროტესტო კამპანია, რომელიც არავის არ ჩაუტარებია, შედეგზე ორიენტირებული და 7 დღიდან არაუგვიანეს 21 დღისა შედეგი იდება. ამ საპროტესტო კამპანიის ერთ-ერთი პატარა დეტალი არის საბანკო სისტემის პარალიზება, რომელიც ყველას გძარცვავს. შესაძლოა ჩვენ გავხდებით 300,000 და იქიდან მინიმუმ 20% თანხმობას განაცხადებს, რომ ხვალიდან ჩვენ სესხს არ გადავიხდით, ბანკები გაბანკროტდება 4 თვეში. ამიტომ ჩვენ თუ გადავწყვიტავთ ერთ დღესაც, რომ ხვალიდან ჩვენ სესხებს არ გადავიხდით, ჩვენ გავაკოტრებთ ბანკებს. როდესაც ჩვენ გვექნება ამხელა ძალაუფლება ხელში, ჩვენ არამხოლოდ შევძლებთ საბანკო პროცენტის დაწევას 6%-ამდე წლიური, როგორც ევროპის ქვეყნებშია, რომელიც გაგვინახეროთ ჩვენ ყოველთვიურ შენატანს, არამედ სხვა ბევრი პირობის წამოყენებას მთავრობის და სისტემის მიმართ. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული რუსული კანონის უკან გაწევა, მათ შორის არის მინიმალური ხელფასის დაფიქსირება 2500 ლარის ოდენობით, მათ შორის არის პენსიის დაფიქსირება 1200 ლარის ოდენობით, მათ შორის არის ყველა პოლიტიკური პარტიის დავალდებულება შეასრულონ დაპირებები კანონმდებლობით, მათ შორის არის ულიმიტო ჯანდაცვა. ყველაფერი არის ძალიან მარტივად. როდესაც სუფთა ადამიანი ჩაუდგება სათავეში ნებისმიერ საქმეს, ის საქმე გაკეთდება სწრაფად, ეფექტურად და ხარისხიანად. ამიტომ ამ აქციის ორგანიზატორებს, პარტიოსან ორგანიზატორებს, რომლებიც არ არიან გარეულები პარტიულ სიაში, თავაზობ დახმარებას და ერთობლივ მუშაობას, რომელიც არამხოლოდ ამ კანონს გაგვაწვევინებს უკან, არამედ ჩვენ ხალხი ერთიანი ძალით შევცვლით ყველაფერს, რაც არ მოგწონს. საქართველო უნდა იყოს მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ქვეყანა. ჩვენ ამას ერთად მივახცევთ.